დრამატული ბრიფინგიდან ისიც გაირკვა, რომ მალაიზიაში დაკავებულების საქმესთან დაკავშირებით შუამდგომლობის თხოვნით ქართულმა მხარემ თურქეთის პრეზიდენტს მიმართა. ნინო კალანდაძე თქმით, საქართველოს მთავრობამ თურქეთის პრეზიდენტს წერილობითი თხოვნა გადასცა საგარეო საქმეთა სამინისტროს საკონსულო დეპარტამენტის უფროსის მოადგილე გიორგი გრიგალაშვილი და პროკურატურის წარმომადგენელი კი უკვე მალაიზიაში გაემგზავრნენ. საქართველოს მოქალაქეები ბაბუცა გორდაძე და დარეჯან კოხტაშვილი მალაიზიაში ნარკოტიკების გადატანის ბრალდებით დააკავეს და მათ სიკვდილით დასჯა ემუქრებათ. სომალიში დაკავებული მეკობრეების შესახებ კი საგარეო საქმეთა სამინისტროსათვის ინფორმაციის ერთადერთი წყარო ქართველი მეზღვაურების ახლობლები არიან თბილისში. სომალისთან საქართველოს დიპლომატიური კავშირი არ აქვს. კალანდაძის თქმით, კონტაქტის დამყარება ამ ეტაპზე მხოლოდ გემის მფლობელებთან ხერხდება. სახელმწიფო მონაწილეობს ამ პრობლემის დაძლევაში იმდენად, რამდენადაც მას შესაძლებლობა გააჩნია. თქვენ იცით, რომ სომალი არ წარმოადგენს სახელმწიფოს, რომელთანაც შეიძლება მოლაპარაკებები მიმდინარეობდეს ან რაიმე სახის დიპლომატიური ურთიერთობა არსებობდეს. მათთან კავშირი ძალიან ძნელია. ასევე რაიმე სახის, ასე ვთქვათ, პირობებსა თუ მოლაპარაკებებზე საუბარი კონკრეტულ სუბიექტებს შორის ძალიან რთულია. ჩვენ უხეშად ვიტყვი, შემოვლითი გზებით ვცდილობთ მათთან მიურთიერთოთ, თუმცა ესეც ძალიან არასანდო და ამ წუთისთვის საკმაოდ უპერსპექტივო დიალოგია. შესაბამისად, რასაკვირველია, ჩვენ მივესალმებით ყველა კერძო ინიციატივას, რომელიც ამ სამსახურს წაადგება. ჩვენი მხრიდან თუ შეგვიძლია რაიმე სახის დახმარება გავწიოთ, რასაკვირველია, სახელმწიფო არავითარ შემთხვევაში უარს არ იტყვის ამას.